გამარჯობა გოგოებოდა ბიჭებო, მოგესალმებით ყველას, მივესალმები სტუმრებს, დარჩით ჩვენთან, გამოიწერეთ არხი. Ბევრ საინტერესო გაშლას ნახავთ, მიიღებთ ბევრ საჭირო ინფორმაციას და რჩევას. Მე კი მოგახსენებთ, დღეს გაშლა გვექნება თემაზე, როგორ განვითარდება სიტუაცია. Anu minișnebepsi, significația și cauvi, e traut tkvens, drevandel situația, se rachte, bara situația și im copebita, aiem situații s gagrdzele, barogori, ikneba, ședegi rogori, ikneba, nu am asrat kmauna, gașulis drus, nahaut, cina asrat kmauna, daruici, vis situația s amovi, kithaut, vis energetica stavicer. Vis გაუმართლებს დღეს და იქნება გაშლა როგორც პირადი კონსულტაცია. Მოისმინეთ ჩემო კარგებო, რაც თავარია შესავალი, მინიშნებები და მე გადაწყვიტეთ უსმინოთ თუ არა ბოლომდე. Მე კი აი ამ თვალში თუ მოგხვდათ ეს ჩემი რუნა სკრიპტი, ჯერ დატესტვის პროცესში არის, ახალია ჩემთვის. Da, ჯერ ჩემს თავზე ვწდი და თუ სასურველი შედეგები გამოიღო და ვნახავ რომ კარგად მუშაობს, რა თქმა უნდა გაგიზიარებთ და აგიხსნით რისთვის არის, რატომ არის და როგორ მუშაობს. Მოგახსენებთ ჩემო კარგებო, ვინც არ იცის, მე როდესაც ამა თუ იმ რიტუალს გასწავლით, ან რუნებით რაიმე ენერგიების შეცვლას გასწავლით, ვთქვათ პოზიტივის მოზიდვას, იღბლის მოზიდვას და ასე შემდეგ, ჯერ ამას ყოველთვის ტესტავ საკუთარ თავზე, არანაირ გამოუცდელ ინტერნეტიდან აღებულ ფორმულას მე არ გაგიზიარებთ და გარანტირებულად უნდა იცოდეთ, რომ ჩემი მოცემული რუნა სკრიპტები, ფორმულები, რჩევები გამოცდილია, გამოცდილი მაქვს საკუთარ თავზე და თქვენთვის არანაირ საფრთხეს არ შეიცავს. Მე კი დავიწყებ გაშლას. Პირადი კონსულტაციის მსურველებმა ინფორმაცია მოიძიეთ ვიდეოს ქვეშ აღწერილობაში. Ნახოთ რა ხდება დღეს თქვენს სიტუაციაში და თქვენს გარშემო რა სიტუაციაში იმყოფებით. Ну, ак чему каргебо, გამოუვალი მდგომარეობა ჩანს თითქოს, თითქოს, იმიტომ რომ გამოსავალი ყოველთვის არსებობს, ვისთვის იქნება მისაღები დღეს ეს გაშლა, ადამიანი რომელიც ფიქრობს რომ წინა აღდეგობებითაა მისი ცხოვრება სავსე, პერსპექტივები თითქოს არსაიდან არაფრის არ ჩანს, იქნება ეს პირადი ცხოვრება თუ საქმიანი სფერო, თითქოს ყველაფერში ხელი გეშლებათ. აი ადამიანი თითქოს შებურკილია. Ეს იმას არ ნიშნავს, რომ გამოკეტილია სადღაც ოთხ კედელშუა და განძრევის საშუალება არ აქვს, მაგრამ რაც არ უნდა წამოიწყო, თითქოს ყველაფერში ხელი გეშლებათ, გეშლებათ, კი არ ვითარდება საერთოდ არანაირად სიტუაცია, არ ვითარდება და შეიძლება ფიქრობდეთ კიდევაც, რომ ვიღაც მანიპულირებს თქვენით, შეიძლება ზოგს ეჭვქონდეს მაგიაზე, ნუ გავაგრძელებთ და ნახავთ რეალურად არის თუ არა ამის ალბათობა, რომ მაგიური ჩარევა იყოს, მაგია მოგვივიდა, მაგრამ მანიპულირებაზე რა თქმა უნდა უკვე ძალიან დიდი აქცენტი მოდის და შეიძლება ერთი კონკრეტული სიტუაცია მაგალითის სახით მოვიყვანო პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით, რომელიღაცა თქვენგანს ყავს ძალიან ეგოისტი პარტნიორი, რომელიც ოსტატურად მანიპულირებს, თითქოს არაძლევს წასვლის საშუალებას, არც თვითონ ანიჭებს იმ ბედნიერებას, რისი მიცემა შეუძლია, მაგრამ წასვლის საშუალებასაც არაძლევს და ყველანაირად მანიპულირებს. აი ეს კომბინაცია რატომღაც მორიელის ტიპაშს მაგონებს, მორიელებს ახასიათებთ ესეთი მესაკუთრეობა და თუნდაც თვითონ აღარ აინტერესებდეთ ადამიანი და უკვე თავისი ცხოვრებით ცხოვრობდნენ, მაინც ვერ იტანენ, როდესაც
tundat scopili mat tchourebashi, bednieria shvastan, agrdzeleps tavis tchourebas, tsarmatebulia, lamazia, kargia, shvastan bednieria, aset ragatseps morielebi veritanen, es egoistura tundat kholme ro qela mat etrpodet. Da, scopilebits ki isev mat taqvanisemlebat rchebodnen. Nu, ეს ერთი მაგალითი მოვიყვანე პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით, მაგრამ სხვანების მიერ სფეროსზე შეიძლება აისახოს ეს გაშლა და ბორკილი. Მთავარი მესიჯი აი ამ კომბინაციიდან არის ხელის შემშლელი ფაქტორები და უფრო ხელის შემშლელი ადამიანი, რომელიც ოსტატურად მანიპულირებს. Აბა ნახოთ კიდე რა ხდება ამ სიტუაციაში. Რა ხდება თქვენს ცხოვრებაში. Nu ac rogorc cu ce mă cargebo, ძალიან ნაკლები პროცენტისთვის იქნება საქმიან სფეროზე მინიშნება, უმრავლესობისთვის არის ეს პირადი ცხოვრების პრობლემა, სიტუაცია, ანუ რომელიც არ ვითარდება, ის ურთიერთობა არ ვითარდება, შეიძლება დაპაუზებულია, შეიძლება აღარც არსებობს, რადგან არის კიდევ მესამე ვიღაც ცხოვრებაში, ან stabilur სამკუთხედში იმყოფებით ჩემოკარგებო რომ ნუ ვისთვისაც რეზონირდა რა თქმა უნდა იმყოფებით სტაბილურ სამკუთხედში და აი ეს ადამიანი ზუსტად არც წასვლის საშუალებას გაძლევთ არც არჩევანს არაკეთებს აი ორივე სკამზე ერთდროულად უნდა ჯდომა იმ სამკუთხედის ცენტრში უნდა ყოფნა ყველაფერი მის გამო შემოტრიალებს აქ მზეც კიდე პლუს ამის ძალიან დიდ ეგოიზმზე მიგვითითებს მაგრამ არის კიდევ ერთი მაგრა რომ არის ნიშნები იმის იყოს მაგიური ჩარევა 100% არ ვამტკიცებ ეს არის საჯარო გაშლა ნუ მოიზიდავთ თქვენსკენ ამ ნეგატიურ ენერგიებს მაგრამ არის იმის ალბათობა მაგი და ქურუმი ქალი ერთი ერთმანეთის გასწრივ მოყვანა დიდი ალბათობა არის იმის რომ იყოს მაგიური ჩარევაც ვიღაცა მესამისგან და ეს სამკუთხედი გრძელდება ძალიან დიდი ხანი მაგრამ კიდევ მაგრამ აი ტავტოლოგია ხშირად რატომღაც ხშირად ხმარობ ამ სიტყვას არის იმის მინიშნებაც რომ აი ეს ბოლო პერიოდია სიტუაციამ გამოსწორება დაიწყო და უკეთესებისკენ მიდის არის უფრო სასიამოვნო კარგი ურთიერთობა ამ ადამიანის მხრიდან არის აქტიურობა შეიძლება თქვენს მიმართ მეტი სითბოს გამომჟღავნება, მეტი ყურადღების გამომჟღავნება, აი ბოლო პერიოდს ვაპარაკობ, მაგრამ ეს სტაბილურად დიდხანს გრძელდებოდა ის სიტუაცია, რომ ვიმყოფებოდით სამკუთხედში და აქ არ გამოირიცხება მაგიის ჩარევა. ზოგიერთ შემთხვევაში ნამდვილად იქნება და ძალიან ცუდი მაგია გამოყენებული, ამას ახლა მე ფიზიკურად გრძნობ, ფეხი წამართვა რამის, ეს არის ნეკროტიკულ მაგიაზე მინიშნება ფეხები ამტკივდა საშინლად, აი თითქოს განძრევის ისიც აღარა მაქვს ძალა, რომ ელემენტარული ფეხის მდგომარეობა შევცვალო და ეს მიუთითებს ხოლმე, როდესაც ნეკროტიკული მაგია გამოყენებული, ანუ სასაფლაოზე გაკეთებული რიტუალი ან რაიმე ნეკროტიკული ენერგეტიკის მატარებელი ნივთით გაკეთებული სასიყვარულო მაგია. Mainz ვიკითხოთ ეხლა არის თუ არა ამ წვილში მაგია. Მაგრამ ეს ყველასთვის არ იქნება. Ну, როგორც ვთქვი, ყველასთვის, ყველა შემთხვევაში არა, მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში ნამდვილად არის მაგია გამოყენებული, სასიყვარულო მაგია. Ეხლა კონკრეტულად ვისი ენერგეტიკა დავიჭირე და ვისე ვლაპარაკობ ამას თვითონ მიხვდება ეს ადამიანი. Მაგრამ რეალურად რაღაც არის. ყველასთვის არა, ჩემოკარგებო და ნუ დაპანიკდებით, შეიძლება სხვა ზოგიერთისთვის სხვა მიზეზი იყოს ამ ყველაფრის. ნახოთ აბა როგორ განვითარდება ეს სიტუაცია და ბოლოს და ბოლოს თუ სამკუთხედია ლაპარაკი, დაიშლება თუ არა ეს სამკუთხედი.
და თუ კი აქ არ არის სასიყვარულო თემაზე ლაპარაკი თქვენს ცხოვრებაში არ არის სამკუთხედი, მაშინ გამოდის რომ თქვათ იმ საქმიან სფეროში ყავთ ვიღაც კონკურენტი, რომელიც ძალიან უსტატურად მანიპულირებს, თქვათ მიაქვს მოაქვს ამბები, იქ რაღაცა თავის თამაშს ეწევა, ორმაგ თამაშს ეწევა, ძალიან საიდუმლოდ მოქმედებს და აი ამ წინსვლაში ხელს გიშლით, თუ თქვა შეიძლება არის დაწინაურებაზე ლაპარაკი, ყავთ კონკურენტი, რომელიც ძალიან უსტატურად მანიპულირებს და გიშლით ხელს წინსვლაში. Da, ești ai acest situație, ești magia marto sa se parulo arketeba, ketteba beurameze, da, nu arce acest sakmian sperosi, ar gamo iritsheba, negativuri, magiuri, chareva. Na hot echla, rogor gamo itardeba, tkoni situația. Da, mere dau sau bolus, kitwas miacht se utuara, mizani, nu ceana picrirat, zgapta, mizani, agisul debat tuara. Rogor ganu tardeba situația uahloes perioci. Ce mu cargi bot sremle, bidardi, stresi, depresie, bimale, siharuli, ce ghețulebat, ხმლების რუიანს, რომელიც თვითონ გამოვალ მდგომარეობას აჩვენებს და ადამიანი არის ძალიან დეპრესიული, ცუდ მდგომარეობაში, ფსიქოლოგიურად განადგურებული თვითონ, მალე ეს ყველაფერი სიხარულით შეგეცვლებათ, მიდის ტრანსფორმაცია თქვენი ურთიერთობების, იმ ყველაფრის, აი ეს პიროვნების ტრანსფორმაციაც მიდის, ანუ თუ ეს ეხება თქვენს პირად ცხოვრებას და ჩაფიქრებულ ადამიანს, დაინტერესებთ ადამიანი, რომელიც აი ამ გამყოფებთ ამ სამკუთხედში და გაქვთ ურთიერთობაში პრობლემები, მიდის ტრანსფორმაცია, ეს ადამიანი რა ასაკისაც არ უნდა იყოს, გადადის იმპერატორის სტატუსში და რა სქესისაც არ უნდა იყოს, არ დაგავიწყდეთ ბიჭებო, შეაბრუნეთ თქვენი სიტუაცია, მოირგეთ თქვენ სიტუაციაზე. ეს ადამიანი უკვე გაცილებით დაჭკვიანებული, დაღვინებული, დაბრძენებული, დაგიბრუნდებათ, შეცვლილი და უფრო დასერიოზებული, და აი ამ დასტის იმპერატორი მიყვარს ძალიან, იმპერატორებს საერთოდ ახასიათებთ ეგოიზმი, მაგრამ რატომღაც ამ დასტაში აი ეს ეგოიზმის და ეგოცენტრულობის მანიშნებელი არაფერი სიმბოლიკა არ არის, პირიქით ეს გაჭაღარავებული თეთრი თმით და წვერით თავისი შევარდენით ხელში მიანიშნებს, რომ უკვე ძალიან ბრძენი, გაწონასწორებული, ღირსეული იმპერატორია თავის საიმპერატორო ტახტზე და აი ამ პოზიტიური ცვლილებებით დაგიბრუნდებათ ადამიანი და თუ აქ დაბრუნებაზე არ არის ლაპარაკი და თქვენს გვერდით იმყოფება, მაგრამ გაქვთ პრობლემები, ეს ყველაფერი უკეთესობისკენ იცვლება და ის ადამიანი იცვლება უკეთესობისკენ. თუ კი ეხება ეს საქმიან სფეროს, რა თქმა უნდა, ის პიროვნება, ვისთანაც გაქვთ საქმე და ვინც თქვენი წინსვლის საწინდარია და რაღაცა პერიოდის განმავლობაში, არ ვიცი, სხვის ინტრიგების გამო, მანიპულაციების გამო თქვენზე ყურადღებას არ ამახვილებს, წინსვლის საშუალებას არ გაძლევთ, ეს ადამიანიც გამოფხილდება, ასე ვთქვათ, იმ ყველაფერს შეამჩნევს, იმ ინტრიგებს, იმ მანიპულაციებს, ყველაფერს თავის სახელს დაარქმევს, მიხვდება ვინ ვინ არის და რას წარმოადგენს და დადგება თქვენი სიხარულის დრო. სამართალი ჩემოკარგებო, კიდევ ერთმა კარტმა დასტურა, სამართალი იზეიმებს და ყველაფერი ისე მოხდება, როგორც უნდა ხდებოდეს, წესით და რიგით, როგორც თქვენ გეკუთვნით, როგორც იმსახურებთ, ისე მოგექცევათ სამყარო და აი ეს ზედმეტი პრობლემები წავა თქვენი ცხოვრებიდან. და ვნახოთ ახლა აი კონკრეტულად აი ეს კითხვა, ყველამ მოარგო თავის სიტუაციას, ვიცა დარჩა აქამდე და უყურებს და დაინტერესდა და გაშლით, ნახოთ აბა ის ჩანაფიქრი აგისრულდება თუ არა იმ პიროვნებასთან დაკავშირებით, აი იმ სიტუაციასთან დაკავშირებით.
აგესრულდებათ თუ არა ჩანაფიქრი, ანუ მიზანს მიაღწევთ თუ არა. Ui, tanac rugur chkara da chkarobs. Sasamarklo anu gankitqvis dghe gadmomivarda, ai gadmomiprinda dastidan, ratkma unda agisruldebat da rugurts dakukheba dazakhili, ese ikneba garshemo mqopibistvis samartali da plus sasamarklo chemokargebo gzeldeba, nu anu es istoria. Martlats qela miigebs tavis sazghaush da ai am sadedoplo tahtze, სამეფო tahtze, აღმოჩდებით თქვენ, ამაყი, ბედნიერი და ძლიერი, როგორც ცეცხლის სტიქიის წარმომადგენლები არიან და ბიჭები ნუ მიწყენენ ახლა თუ არიან ლომის სტიქიის, მაგალითად ლომის სტიქიის წარმომადგენლები, ახლა მე თვითონ ლომი ვარ და როდესაც ცეცხლის დედოფალი ამოდის, ავტომატურად საკუთარ თავთან ვაიგივებ ხოლმე და ლომთან. Ну, მაინც ამაში შეიძლება ცოტა არა ობიექტური ვარ, მაგრამ ну, цецхлис нишнеби ყველა არიან ძალიან ენერგიულები, ძალიან ძლიერები, ამაყები და ლომები მითუმეტეს ძალიან გამორჩეული ტიპაჟი არის, ეს ჩვენი ეგოი, ეგოთი და არა მურიელის ეგოიზმით. Da, აი ქალის, ქალი ლომის სტატუსი rato upro და ცეცხლის სტიქიის წარმომადგენელი ქალი ყველა მე ჩემი დაკვირვებით ვიძახი შეიძლება ასტროლოგებმა შენიშნა მომცენ მაგრამ მე ვისთანაც საქმე მქონია და ვაკვირდები ამ პიროვნებებს და ხასიათებს ხო ლომებიც ვერძებიც შვილდოსნებია ხო კიდე ცეცხლის სტიქია უცბად არ შემეშალოს ის ჩკარაჩკარა ლაპარაკში ქალები უფრო ძლიერებია მამაკაც წარმომადგენლებზე იმ ზოდიაქოს ნიშნის და ლომები ხო 100%-ით ვიცი და ნუ ბიჭები თუ მიყურებენ არ მიწყენენ და ზუსტად აი ეს ძალა რომელიც ქალ ლომს ახასიათებს იქნება თქვენს ხელში ყველაფერი იქნება გადასარევად სტაბილურად გაგრძელდება ეს მდგომარეობა მოსალოცად გაქვთ საქმე ჩემოკარგებო ძალიან ძალიან კარგი კომბინაციები ამოვიდა და ეს ძალიან ძალიან სწრაფად მოხდება ხმლების რაინდი სიჩქარეზე მიუთითებს შეიძლება აი უცბად ეს ემოცია და აი ეს ტემპი ცოტა მძიმედ გეჩვენოს კიდევაც ან აი ამ ყველაფრის შემდეგ როდესაც ეს პრობლემები ეს უძრაობის ხანა თქვენს ცხოვრებაში დასრულდება თავს დასვენების უფლებას მისცეთ და თქვა წახვიდეთ მითუმეტეს ზაფხულის პერიოდია ეხლა ეხლა ვინც ზაფხულში მიყურებს ბევრმა შეიძლება რამოდენიმე თვის მერე ნახოს ეს ვიდეო ან წელიწადის შემდეგ ნახოს ვიდეო და ეხლა ზაფხულის პერიოდია მითუმეტეს დასვენებების პერიოდია და აი როდესაც ეს სიტუაცია მოგვარდება თავს უფლება მისცეთ წახვიდეთ სადმე კურორტზე დასასვენებლად რადგან აი საკმაოდ დიდი ხანი გრძელდება ეს ისტორია თქვენს ცხოვრებაში ეს პრობლემები დაძაბულობა ეს იძულებითი უმოქმედობა ყველაფერი დასრულდება თანაც ძალიან მალე ასე რომ ჩემოკარგებო დამშვიდით, დაწყნარდით, თუ კი რეზონირდა თქვენთვის და დაძაბული იყავით მაინც, რომ აი ეს პრობლემა მოგვარდება, არ მოგვარდება და როგორ წავა საქმე, აუცილებლად მალე დასრულდება ეს ყველაფერი და თქვენი უმრავლესობა თქვენგანი, ვისთვისაც რეზონირდა, გადაწყვეთ ალბათ დასასვენებლადაც წავიდეს და აი მარტო ფიზიკურად დასვენებაზე არ არის ლაპარაკი, ეს სულიერად დაისვენებს, რომ ეს ისტორია წარსულს ჩაბარდა. Მე კი გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და მშვიდობიან ზეცას თავზე. მომავალ შეხვედრამდე.